მძღოლებს 2024 წლიდან ახალი რეგულაციის დაცვა მოუწევთ. იანვრიდან მარტამდე ქვეყნის განსაზღვრულ მონაკვეთებზე ზამთრის საბურავებით გადაადგილება სავალდებულო ხდება. ამავე ტერიტორიებზე უამინდობის შემთხვევაში მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვების გამოყენებაც იქნება საჭირო. კანონი შესაბამისი საბურავებისა და ჯაჭვების ტექნიკურ მახასიათებლებსაც განსაზღვრავს. რეგულაციების აღსრულება საპატრულო პოლიცია გააკონტროლებს. კანონდარღვევა 100 ლარიან ჯარიმას გულისხმობს. პარლამენტის მიერ ინ დამტკიცებული კანონის შესახებ მძღოლების ნაწილმა ჯერ არაფერი იცის. რიკოთის გვირაბი წება, მლეთა კობი, ბორჯომი ახალქალაქი, თბილისი მანგლისი. ეს გზების იმ მონაკვეთების ნაწილია, რომლებზეც 1 იანვრიდან ზამთრის საბურავების გარეშე ავტომობილების გადაადგილება აიკრძალება. უსაფრთხოების ამ სტანდარტების დაცვა ასევე სავალდებულო ხდება დაბა ბაკურიანის, თიანეთი ჟინვალის, თიანეთი ახმეტის, თეთრიწყარო წალკის გზის და სხვა მონაკვეთებზე. ცვლილება ეხება 25-მდე საავტომობილო გზას, სადაც მომავალი წლიდან ყოველ წელს 1 დეკემბრიდან 1 მარტამდე პერიოდში ზამთრის საბურავების გარეშე გადაადგილება აკრძალული იქნება. მაღალმთიან ზონებში ავტომობილით მოძრაობისას აუცილებელი პირობაა, რომ 4-ვე საბურავი იყოს მხოლოდ ზამთრის. ცალკეა განსაზღვრული პროტექტორის სიღრმის მაჩვენებელი მსუბუქი ავტომობილებისთვის, სატვირთოებისთვის, მიკროავტობუსებისთვის და ავტობუსებისთვის. ამასთან შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით, საბურავის დამზადებიდან არ უნდა იყოს გასული 10 წელი ან მეტი. ზამთრის პერიოდში ზამთრის საბურავით გადაადგილება არის აპრობირებული საერთაშორისო პრაქტიკა. იმის გათვალისწინებით, რომ რთული მეტეოროლოგიური პირობების დროს შესაბამისი ტექნიკური მახასიათებლების მქონე ზამთრის საბურავის გარეშე გადაადგილება ზრდის ავტოსაგზაო შემთხვევების რისკს, აგრეთვე ართულებს მოძრაობას. ამ ყველაფრის გათვალისწინებით ჩვენ მძღოლებს მოუწოდებთ მათი და მათი მგზავრების უსაფრთხოების უზრუნველყოფის მიზნით გადაადგილდნენ ზამთრის საბურავებით და დაემორჩილონ კანონის ახალ რეგულაციებს. საქართველოს მთავრობის დადგენილებით განისაზღვრა ზამთრის საბურავების ტექნიკური მახასიათებლები, მათ შორის არის მითითებული, რომ ზამთრის საბურავს უნდა ჰქონდეს სიმბოლო ფიფქი დატანილი. განსაკუთრებულ მეტეოროლოგიურ პირობებში კი ზამთრის საბურავებთან ერთად დასახელებულ პერიოდში სავალდებულო იქნება მინიმუმ 2 წამყვან ბორბალზე მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვების დამაგრებაც, რომელიც ქარხნული წესით უნდა იყოს დამზადებული. შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი მუამბესთან საუბარში განმარტავს, რომ მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვი გამოყენებული უნდა იყოს მხოლოდ თოვლით ან ყინულით დაფარულ გზაზე. მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვების მოთხოვნასთან დაკავშირებით გადაწყვეტილებას მიიღებს თვითონ საპატრულო პოლიცია მეტეოროლოგიური პირობების გათვალისწინებით. კანონის თანახმად მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვების დაყენების ვალდებულება შესაძლებელია დადგინდეს არანაკლებ წამყვალ 2 თვალზე. რეგულაციის ამოქმედებამდე 2 დღით ადრე მოამბე დაინტერესდა არიან თუ არა სიახლის შესახებ ინფორმირებული მძღოლები, რომლებსაც რეგიონებში გადაადგილება უწევთ. მათი დიდი ნაწილი ინიციატივას დადებითად აფასებს და ამბობს, რომ სიახლეს მომზადებული ხდება. როგორც ისინი აღნიშნავენ, ზამთრის საბურავები და მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვები შეძენილი აქვთ. დადებითად ვაფასებ და დამორჩილებული სხვა შეძენილი მოხდა. აუცილებელია ზევე, რა თქმა უნდა, თუკი გადაადგილდები ისეთ ადგილზე, სადაც მაღალმთიანი რეგიონებია. აუცილებელია, ბიჭი, აუცილებელია ნამდვილად. ზამთრის პერიოდში. მოცურების საწინააღმდეგო არის ზამთრის პაკიჩების იჭადა და იბადა. მე პირადად მიყერებია. ყველაფერს თავი დავანებოთ, მაღალმთიანი სულ სხვა სიტუაციაა, იმიტომ რომ იქ მაღალმთიანია და ყველანაირი საშიშროება არის, საჭირო არის, რა თქმა უნდა, მაგრამ ყველას არა აქვს ის შესაძლებლობა ყველას, ანუ რომ იყიდოს. მეც მიყენია ზამთრის საბურავები. თოვლია, ყინვა, მოლიპულია გზები. თუ გაცურდა მანქანას, შანსი არა გადარჩენის. საავტომობილო გზების სხვადასხვა მონაკვეთზე რთული მდგომარეობა ყოველ წელს თოვლის მოსვლასთან ერთად იქმნება. საგზაო უსაფრთხოების ექსპერტების ინფორმაციით, არაერთი მძღოლი ყველა სეზონზე ერთი და იმავე საბურავით გადაადგილდება. ეს კი განსაკუთრებით მაღალმთიან ზონებში გზებზე მოძრაობის შეფერხებისა და მოცურების რისკებს ქმნის. ფონდ პარტნიორობას საგზაო უსაფრთხოებისთვის ხელმძღვანელი აცხადებს, რომ რეგულაციის უპირველესი მიზანი მძღოლების მგზავრებისა და ქვეითად მოსიარულე ადამიანების უსაფრთხოებაა. მაღალმთიან რეგიონებში სადაც იყო, ამ შემთხვევაში თუ ავტომობილი ესე რომ ვთქვათ გაჩერდებოდა იმის გამო, რომ მას ზამთრის საბურავები არ ჰქონდა ან მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვები არ ჰქონდა, მთლიანად იკეტებოდა ეს რეგიონი და ადგილი ჰქონდა ამ შემთხვევაში 4-5 საათი მოლოდინის რეჟიმს. ეს თავისთავად ხელშეუწყობს ასევე საგზაო მოძრაობის უსაფრთხოების გამუჯობისებას ქვეყანაში, ვინაიდან ზამთრის პერიოდში ვიცით, რომ უფრო გახშირებულია საგზაო შემთხვევები, მაგალითად მთლიანი სამი კვარტლის მონაცემებით ამ წელს უკვე სადღაც 300 ადამიანი დაღუპული არის და თუმცა ეს საგზაო შემთხვევები და სტატისტიკა უფრო მძაფრი არის
ზამთრის პერიოდში, ვინაიდან ხშირად ხდება ავტომობილების მოცურება, გადავარდნა. მძღოლები, რომლებიც კანონის მოთხოვნას არ შეასრულებენ, 100 ლარის დაჯარიმდებიან და 5 ქულას დაკარგავენ. თუ ზამთრის საბურავი ან მოცურების საწინააღმდეგო ჯაჭვი არ შეესაბამება დადგენილ მოთხოვნებს, ავტომობილის მფლობელს შესაძლოა დროებით მანქანაც კი ჩამოართვან. სატრანსპორტო საშუალების სპეციალურ სადგომზე შენახვის ხარჯების ანაზღაურება სამართალ დამრღვევს მოუწევს. მძღოლებს, რომლებიც ამ ზამთარში მაღალმთიან რეგიონებში გადაადგილებას გეგმავენ, სულ უფრო მცირე დრო რჩებათ, რომ საკუთარი ავტომობილი ახალი სტანდარტების შესაბამისად მოამზადონ.